და აქ კიდევ ერთი რუკის შესახებ ორიოდე სიტყვას მოგახსენებთ. ეს არის დასავლეთ ევროპული კარტოგრაფიული საქმის კლასიკოსის ჰოლანდიელი იუდოკუს ჰონდიუსის მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში შედგენილი რუკა, რომელზეც სხვა ტერიტორიებთან ერთად გამოსახულია შავი ზღვა, აზოტამანის ნახევარკუნძული, ყირიმის ნახევარკუნძული, აზოვის ზღვა. აზოვის ზღვას უერთდება მდინარე, დიდი მდინარე ყუბანი, რომლის ნაპირზე, ისევე როგორც ჯაკოპო გასტალდისა თუ სხვა იტალიელი კარტოგრაფების რუკებზე, გამოსახულია დასახლებული პუნქტი სახელწოდებით აკვა. ამასაც აკვა ჰქვია. ხოლო შავი ზღვის ნაპირას, იმ ადგილას, სადაც დღეს ქალაქი სოხუმი მდებარეობს, ამ ქალაქის ანტიკური პერიოდის სახელწოდება მიწერილი, დიოსკურია აწერია ზედ. ანუ აშკარაა, რომ არსებობს ორი ქალაქი. ერთია აყვა, აფხაზების ქალაქი, ჩრდილოეთ კავკასიაში, მდინარე ყუბანის ნაპირზე, და მეორეა ქალაქი დიოსკურია, რომელიც დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზეა. და ამ რუკაზე ჩანს ის, რომ აქ ჯერ კიდევ, ესე იგი, სოხუმის მიდამოებში ჯერ კიდევ არ არის აფხაზური მოსახლეობა მოსული. ისინი ცხოვრობენ ჩრდილოეთ კავკასიაში და აქვთ იქ თავიანთი დასახლებული პუნქტი, რომელსაც აფხაზური სახელი ჰქვია. და ამ რუკის მონაცემს ის მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ქალაქი ჩერქეზეთის მეზობლადაა აღნიშნული, ანუ ჩრდილოეთ კავკასიაა ნამდვილად. აქ კავკასიონის ქედი საერთოდ არ არის აღნიშნული, მაგრამ აშკარაა, რომ ჩერქეზეთის მეზობლად ცხოვრობენ ამ პერიოდში ჯერ კიდევ აფხაზები. და ამას ენობრივი თვალსაზრისით ის გაგრძელება აქვს, რომ დიმიტრი ბაქრაძის ცნობით, რომელიც მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე მოღვაწეობდა, ქალაქ სოხუმში იყო უბანი, რომელსაც მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე თვით აფხაზებიც კი ჯერ კიდევ ცხუმის სახელით მოიხსენიებდნენ. ხოლო დანარჩენ ტერიტორიას ამ ქალაქისა ისინი უკვე თავიანთ ენაზე აყვა სახელით აღნიშნავდნენ. ესე იგი, ნათელია, რომ აფხაზებმა თავდაპირველი სახელწოდება ამ ქართული ქალაქისა, ცხუმი, რომელიც სვანურად რცხილას ნიშნავს, მე-20 საუკუნემდე შემოინახეს და იცოდნენ, რომ ქალაქის ერთ-ერთი უბანი, ყველაზე უფრო ძველი ნაწილი, არის ამ სახელის მატარებელი.